თბილისის საქალაქო სასამართლო მკახი კალაძის უძრავ მოძრავ ქონებას ყადაღადაადო. დაყადაღებულია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერის სახლები, ავტომობილები, საბანკო ანგარიშები, კახი კალაძის დაკისრებული ჯარიმის გადახდისვა და დღეს ამოეწურა. კალაძის საბანკო ანგარიშები პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე თბილისის საქალაქო სასამართლომ 26 ივლისს დააყადაღა. 10 აგვისტოს კი აუდიტის სამსახურის ოქმის საფუძველზე თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით პირადი ანგარიში და ნაღდი ფულის გატანის და მისი ქართულ ოცნებაში გადარეცხვის მოტივით კალაძე 17 მილიონ ლარამდე ოდენობის თანხი დაჯარიმდა. ჯარიმას საახსრულებლო საფასურის სახით კიდევ მილიონზე მეტი ლარი დაემატა. Ну фактурат რაც გამოჩნდა ყველაფერი დაყადაღებულია რა ჩვენ სახელზე იყო ეს არის უძრავ-მოძრავი ყველაფერი ავტომობილებიდან დაწყებული საცხოვრებელი ფართებით ყველაფერი დაყადაღებულია სამტრედიაც თბილისში